რა რეგულაციები გვაქვს დილამშვიდობისა, რა თქმა უნდა. დილამშვიდობისა ეკამერებ ნიკა მივესალმები ტელეკომპანია ფორმულას დილის გადაცემის მაყურებელს დილიდან ვიმყოფებით ღვინის ბარ სულიკოში, რომელსაც როგორც ხედავთ გააჩნია ღია ტერასა შესაბამისად 7 ივნისიდან როგორც ამბობენ უნდა გაიხსნათ მხოლოდ ღია ტიპის ბარები და რესტორნები ნახოთ რა იქნება, თუმცა უნდა გითხრათ ისიც რომ კორონავირუსით დაპაუზებული მსოფლიო უკვე ნელ-ნელა მოძრაობას იწყებს, ეს ჩვენს ქვეყანასაც შეეთხვა, თუმცა კონკრეტულად რა რეგულაციების დაცვა მოუწევთ ბარ რესტორნების მფლობელებს ამის შესახებ უფრო ცლად გვიამბობს ნიაო ძელაშვილი დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა მოგესალმებით, მოგესალმებით. თავდაპირველად აუცილებლად უნდა კითხო, ეს არის თქვენი ღია ტერასა, სადაც მაგიდების განლაგება ასე გამოიყურება, მინდა ოპერატორს ვთხოვო გაჩვენოთ, თუმცა ჩვენ ასე დასვდომას ვეღარ შევძლებთ. ხო, ამ მთლიანი სივრცის გამოყენებას შევძლებთ უბრალოდ ისეთი დატვირთულებით ვეღარ, იმიტომ რომ მაგიდებს შორის უნდა იყოს დაცული ისეთი დისტანცია, რომელიც ამ წუთას რეგულაციებს ექვემდებარება. რაც გულისხმობს, მაგიდების კიდეებს შორის უნდა იყოს 2 მეტრი დაშორება, ხოლო სკამების საზურგეებს შორის 1 მეტრი დაშორება უნდა იყოს. ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ეს მაგიდა ამოვარდება, ხო, შესაბამისად და შეგვიძლია გამოვწიოთ და რო გავზომოთ, აი აქედან შემდეგი მაგიდის. თუ შეიძლება მოვალ შენთან რომ შენიხმო. ხო, აი თუ მომეხმარები, აი აქედან დაახლოებით არა, ზუსტად 2 მეტრი გაგჭირდება. აი აქ ჩაიგება უკვე შემდეგი მაგიდა. ანუ აქედან იწყება შემდეგი მაგიდა. ზურგი თქვათ ამ მაგიდის სკამს ავიღებ რომ გაჩვენოთ. კი ბატონო. ანუ ერთი სკამი თუ დაიდგა ესე, აი ამ სკამსა და შემდეგ სკამს შორის უკვე უნდა იყოს 1 მეტრიანი დისტანცია დაცული. გასაგებია, ანუ 1 მეტრში უკვე ადამიანს შეუძლია რომ დაჯდეს. მაგიდასთან, მაგალითად ამ მაგიდასთან, სადაც დაახლოებით 6 ადამიანი ეტევა, ახლა რამდენის დასვდომა შეგიძლია? ხო, ამ მაგიდაზე დაახლოებით 8 კაციც, 9 კაციც მიგვიღება, ამ წუთას 6 მეტრის მიღების უფლება არ გვაქვს. გამონაკლისი დასაშვები არის მხოლოდ თუ ოჯახის წევრია მცირეწლოვანი ბავშვი, რომელიც არის 12 წლამდე ასაკის. ანუ 6+ თქვათ 1 ბავშვი რო გავითვალისწინო. მოქმედებს ეს შეზღუდვები, ეს რეგულაციები კონკრეტულად ჩვენს ბიზნესზე, იმიტომ რომ თუ აქამდე პირობითად ატევდი 40 ადამიანს, ახლა ალბათ უკვე 20 ადამიანზე მოგიწევს. ფაქტიურად განახევდება დატვირთულობა, უბრალოდ აი ეხლა ვცდილობთ რომ ჩვენც გადავეწყოთ და ისეთი ადგილები ავირთვის დაშორებული იყოს სცენარეით გადრე, რომ 2 კაციანი პატარა მაგიდები დავყენოთ, მაგრამ ნუ ვფიქრობ, რომ ხო საკმაოდ აისახება ეს ყველაფერი, იმიტომ რომ სასურველია რომ წინასწარი ჯავშნებით მივიღოთ, ესეთი რეკომენდაცია არის და ნუ რა თქმა უნდა შემცირდება რა სტუმრების რაოდენობა. კითხო, იცვლება თუ არა მომსახურე პერსონალის აღჭურვილობა? მათაც მოუწევთ პირბადეებით, ფარებით? კი, მომსახურე პერსონალის აღჭურვილობა იცვლება. ბევრი ვიდეო დაიდო უკვე ევროპის ქვეყანაში, როგორ ემსახურებიან, სადაც უკვე გაიხსნა სივრცეები. პირბადეების გამოყენება, ფარების გამოყენება მოგვიწევს, ერთჯერადი ხელმძღვანელობის გამოყენება მოგვიწევს, სადეზინფექციო ხსნარებს. ისედაც ვიყენებდით მანამდე ბოლო პერიოდში უფრო აქტიურად და ეხლა კიდევ უფრო აქტიურად უნდა გამოვიყენოთ და ნუ მაქსიმალურად უნდა დავიცვათ ყველა ის წესი, რომელიც ვირუსთან მიმართებაში აგვარიდებს თავს. რაც შეეხება თერმოსკრინინგი და ასე შემდეგ თუ იქნება? თერმოსკრინინგი იქნება აუცილებლად, მოთხოვნა არის პირველ რიგში თანამშრომლობის თერმოსკრინინგი და ამისთვის აი ჩვენი ასოციაცია, რომელშიც ჩვენ გავწევრიანდით და რომელმაც ფაქტიურად ძალიან დიდი სამუშაო გაწია, რომ ეს აქამდე მოსულიყავით, ვცდილობთ რომ აი ერთად შევიძინოთ ეს თერმომეტრები და არ ვიცი რაღაცა ერთობლივი წესებით ვიხელმძღვანელოთ. ძალიან დიდი მადლობა ნია დაგემშვიდობებით, გისურვებთ რა თქმა უნდა თავდაპირველად ჯანმრთელობას და ძალიან ბევრ სტუმარს იმისათვის რომ თქვენმა ბარმა შეძლოს არსებობა. ახლა კი უნდა გადავინაცვლოთ ბატონ შოთა ბურჯანაძესთან, დილამშვიდობისა რესტორატორთა ასოციაციის დამფუძნებელი მოგესალმებით თქვენს აყურებელს. ბატონო შოთა, აუცილებლად უნდა გკითხოთ, რისთვის არის საჭირო მაგიდის წინასწარი დაჯავშნა? ვიცით რომ ვერ მოვალთ ნებისმიერი ტიპის, იქნება ეს ღია თუ დახურული დაჯავშნის გარეშე. ხო, აი კონკრეტულ შემთხვევაში თუ გადავალთ, ეს შემთხვევა აუცილებელია იმისთვის, რომ წინასწარ იქნას განსაზღვრული, რამდენი ადამიანი სად დაჯდება და ასე ვთქვათ, მომსახურე პერსონალმა რესტორანმა იცოდეს წინასწარ, როგორ განალაგოს მაგიდები და სად ვინ დააჯიკოს, იმიტომ რომ აქ იხედან გამომდინარე შეზღუდული არის რაოდენობის მიღება. ეს არის ძირითადი ასე ვთქვათ, მაგრამ ჩვენ ამ რეგულაციებს უნდა შევხედოთ როგორც სოციალური დისტანციის დაცვის აუცილებლობა.
ძალიან კარგ რეალობაში ვართ ახლა ჩვენ საქართველოს არის ასე ვთქვათ უსაფრთხო ქვეყანად სულად მწვანეთ აღიარებული და ჩვენ უნდა მივეჩვიოთ აი ცოტა უნდა გაუძლოთ ამ რეალობას რომ იქ თუ ეს არ განვითარდა ვირუსი და ჩვენ კარგად გადავლახეთ ეს პროცესი აი ეს რეგულაციებით თანდათან უფრო ნელ-ნელა ჩაიშლება. და არის ვარაუდი იმაზე, რომ შვიდში შეიძლება ღია კაფეებთან ერთად გაიხსნას დახურული შიდა დარბაზებიც. ეხება თუ არა ეს დარბაზები, სიტყვაზე წვეულებათა დარბაზებს, საქორწილო დარბაზებს, სადაც 100 ან 100-ზე მეტი ადამიანი ეტეოდა და შეგვიძლია თუ არა იმისი ვარაუდი, რომ შესაძლოა 7-ზე უფრო ადრე შეეხოს შეზღუდვების მოხსნა სარესტორნო ბიზნესში. ზოგადად რესტორნებისთვის, გარე კაფეებისთვის შესაძლებელია 7-დან გახსნა, შემდეგ მოყვება ეტაპი შიდა დარბაზები. არც ერთი რესტორანი არ იზღუდება 300 კაციანი, 100 კაციანი თუ 30 კაციანი არ იზღუდება, არც ერთი რესტორანი ყველას გახსნა შესაძლებელი არის. ჩვენ ვჯელობთ, ფიქრობთ, რომ უფრო ადრე მოხდეს ამის გახსნა, იქიდან გამომდინარე დღეს რეალური სიტუაცია შეიძლება გვაძლევდეს ამის საშუალებას, სხვა უნდა იქნას პაპირობები ასევე განმარტება, მაგრამ რაც შეეხება შიდა კაფეებს ამ შემთხვევაში ეს საკითხის დაყენებულზე ერთდროულად გაიხსნას. 100 კაციანი რესტორანი იმ შემთხვევაში თუ ჩვენ ვიგულისხმობთ რომ შესაძლებელია 100 კაცის დადგომა წინა წლებში, დღეს უკვე ესეც შესაძლებელი არ გვექნება, იმიტომ რომ თავიდან ავცილოთ ასე ვთქვათ სოციალური თავშეყრა და ის რეალობა რაც გვქონდა ჩვენ ქართულ ტრადიციაში თუ ქართულ სიტუაციაში, რისთვისაც რესტორანში მივიდოდით, ჯერჯერობით ამას ვერ განვახორციელებთ. გასაგებია და აუცილებლად უნდა გკითხოთ და გთხოვოთ კიდევ ერთხელ შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს თუ რა რეგულაციების დაცვა და რა წესების გათვალისწინება მოუწევს მაშინ როცა რესტორანში მოვა. პირველი რაც ხდება არის სკრინინგი, შემდეგ არის რომ დეზობარიერი აუცილებლად უნდა გქონდეს რესტორანის შესასვლელში, რამდენი შესასვლელიც ექნება იმთან შესასვლელში, დეზინფექციური ხსნარები, პირბადეებით უნდა იყოს აღჭურვილი თანამშრომელი, ერთჯერადი უნდა იყოს მენიუ აუცილებლად და 6 ადამიანზე მეტის განთავსება არ შეიძლება ერთ მაგიდასთან, გარდა იმ შემთხვევისა, როდესაც 12 წლამდე ბავშვი ახლავს შეიძლება 6 უფროსი იყოს, მაგრამ 12 წლამდე ბავშვი შესაძლებელი არის, რომ თან ახლდეს. აი ეს შეზღუდვები არის, რომელიც პრობლემატურს არ წარმოადგენს, ასე ვთქვათ, დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე, მაგრამ რა თქმა უნდა შემაფერხებელია ბიზნესის ასე ვთქვათ წარმოებების. მაგრამ დღესდღეობით ჩემი სუბიექტური დამოკიდებულება იქიდან გამომდინარე, რომ სარესტორნო ბიზნესი დღესდღეობით აწყობილი იყო თითქმის სრულად ტურისტულ ნაკადზე. ეს ნაკადი მთლიანად გვაკლია და 9 მილიონი ადამიანი ასე ვთქვათ საქართველოში დღეს ვერ შემოვა. აქედან გამომდინარე, ეს რეგულაციები ასე ვთქვათ საკმარისი არის იმისთვის, რომ ჩვენ ნორმალურად მივიღოთ სტუმრები. არ გვექნება სამწუხაროდ დღეს ის ნაკადი, რომ ვერ გაუძლოს რესტორანმა და რეგულაციების გამო ფინანსურად ეს ჩემი სუბიექტური აზრია და ნელ-ნელა ამას უკვე აღნიშნეთ, არ გვექნება ის ნაკადი, რომ რესტორნები ძალიან გადაიტვირთოსო და ხალხის სიმცირე თუ იქნება რესტორნები შეძლებენ არსებობას, რამე ხომ არ ემუქრება თქვენი ვარაუდი? რესტორნებზე მეტად მე უფრო გულისწყმელი შეიძლება ვთქვა თანამშრომლების სიტუაციაში, იმიტომ რომ თუ არ იქნა ასე ვთქვა ბრუნვა ისეთი როგორიც რესტორნის არსებობისთვის აუცილებელი ამ შემთხვევაში პირველი დარტყმა მიდის თანამშრომელზე მის შეზღუდვაზე და ახლაც კი გახსნის შემთხვევაში ალბათ უკვე იქფიქრებენ რესტორატორები გარკვეულწილად შეამციროს თანამშრომელი ან შეუმციროს ხელფასი და ასე შემდეგ. ეს ჩვენ წლების განმავლობაში რესტორნები რომლებიც არსებობდა მათთან ერთად გაიზარდა თითქმის თანამშრომელი ამაზე უარის თქმა ურთულესი იქნება და საერთო რაღაც გამოსავალი უნდა ინახოს ერთმანეთის გვერდში დგომით უნდა მოხდეს ეს ყველაფერი. აუცილებლად უნდა გკითხოთ თქვენი ვარაუდით, უნდა ველოდოთ თუ არა რესტორნებში, კაფეებში, ბარებში ფასების მატებას. იცით რა, ფასების მატება ეს ის თემა არის, სადაც მე ყოველთვის მიყვანს, რომ თუ ეს ვერ კონსუმმა მომხმარებელმა ვერ მოახერხა მისი გადახდა მატებას იმისთვის, რომ მოუმატო შენ უფრო მეტი მოგების და თეორიული შანსი გქონდეს, რთული არის, წარმოუდგენელი არის. მე ვფიქრობ, რომ ახლა გარკვეული ფასები დასტაბილირდა, ფასები მაღლა იყო აწეული, იქიდან გამომდინარე, რომ ვირუსმა ვერ განსაზღვრა რა ხდებოდა, როგორ რამდენი ხანი გრძელდება, ეს ფასები დარეგულირდება, ჩვენ ყოველთვის გქონდა სეზონური ფასების ამაღლება, გადავლება და რესტორნები ამისთვის მენიუს მიხედვით მზად იყვნენ, მაგრამ თუ რაღაც ექსპორტიდან გამომდინარე, კურსიდან გამომდინარე ეს ფასები მაღალი იქნა, ავტომატურად მოხდება, მაგრამ თუ მომხმარებელმა დღეს არსებულ რეალობაში ვერ შეძლო გადახდა, რა თქმა უნდა, მომატებას აზრი ეკარგება.
ძალიან დიდი მადლობა დაგემშვიდობებით. დავემშვიდობებით ჩვენს მაყურებელსაც, მოკლედ 7 ივნისიდან იხსნება უკვე ღია ტიპის კაფეები და ბარები და რესტორნები. შესაბამისად, შესაძლებელია რომ სულ მალე გაიხსნას დახურული სივრცეებიც. მე გემშვიდობებით, მომდევნო საათში უკვე იმ პროტოკოლზეც გიამბობთ, რომელიც პროტოკოლის სამუშაო ვერსიაზეც გიამბობთ, რომელიც სავაჭრო ცენტრებისთვის მიიღეს, ასე რომ დარჩით ჩვენთან ერთად. მოვისმენთ, რასაც ასე ძალიან ველოდებით, ხო, დასაცმის მაღაზიების გახსნას, ასე რომ არ გემშვიდობებით, მაიკოს, სულ ცოტა ხნით მოგვიწევს, რომ გითხრათ დროებით. მაიკო, ხომ არ გაჩნდა უკვე ვარაუდი, როდის გაიხსნება სავაჭრო ცენტრები? დილამშვიდობისა ეკამერებ მივესალმებით ჩვენს მაყურებელს თბილისი მოლში ვიმყოფები დილიდან და ძალიან მიხარია, რადგანაც ორთვიანი პაუზის შემდეგ სავაჭრო ცენტრები უკვე გასახსნელად ემზადებიან, თუმცა ჯერჯერობით ზუსტი თარიღი ეკა ცნობილი არ არის, თუმცა როგორც თბილისი მოლის ადმინისტრაციაში გითხრას, ისინი უკვე მზად არიან, რომ ახლავე სიტყვაზე მიიღონ მომხმარებლები, თუმცა რა თქმა უნდა, ისევე როგორც მთელს მსოფლიოში კორონავირუსმა საკუთარი წესები ჩვენთანაც დაამკვიდრა, მოკლედ, როდესაც შემოდიხართ აღმაშენებლის ხეივნიდან თბილისი მოლში პირველი ზონა გახლავთ სადეზინფექციო ზონა, აქ აუცილებელია მომხმარებელმა დაიმუშაოს ხელი. სტიკერები დისტანციის დასაცავი, რა თქმა უნდა, გამოკრულია და უნდა დავიცვათ დისტანცია და გადავდივართ შემდეგ ზონაში, სადაც გველოდება ნატა გოგოლაძე, თბილისი მოლის მარკეტინგის დირექტორი. დილამშვიდობისა. გამარჯობა, მოგესალმებით. ხელის დამუშავების შემდეგ რა პროცედურა უნდა გაიაროს მომხმარებელმა იმისათვის, რომ მოხვდეს მთავარ დარბაზში? ძირითადი წესები, გამოკრულიც გვაქვს აქ, პირბადე აუცილებელია პირბადის გარეშე არ დაიშვებიან სავაჭრო ცენტრში, ხელის დეზინფექცია, დეზობარიერზე უნდა გაიარონ აუცილებლად და შიგნით ყოფნისას დაიცვან დისტანცია. აქ იქნება საკონტროლო პუნქტი, იჯდება თანამშრომელი, რომელიც ამას ყველაფერს გააკონტროლებს, რომ ეს ყველა წესი იქნას დაცული. თერმოსკრინინგი როგორ ჩაგვიტარდა? თერმოსკრინინგი იქნება კამერით, კამერა უშუალოდ დგება ამ ადგილას, დაახლოებით 2 მეტრი დისტანცია ჭირდება, როდესაც გაგიზომავს და გეტყვიან რა უკვე შეგიძლიათ გასვლა, შემდეგ გადაივლიან დეზობარიერზე და შევლენ სავაჭრო ცენტრში. სხვა ისეთი პირობა, რაც უნდა დავიცვათ, მაგალითად მაღაზიებში შესვლისას, რასაც ყველა ველოდებით, რადგანაც საგაზაფხულო თუ საზაფხულო გარდერობი გასაახლებელი გვაქვს. მაღაზიებს უშუალოდ ეს დამატებითი სიცხის გაზომვადას აღარ მოუწევთ, იმიტომ რომ უკვე ადამიანი შემოვიდა და ფაქტურად სტერილური არის, იმიტომ რომ შიგნითაც გარემო არის სუფთა. ეს წესები ასევე მეორდება თითქმის ყველგან დგას, რომ შიგნითაც არ უნდა მოიხსნან პირბადე, აუცილებელია რომ პირბადე არ მოიხსნას მომხმარებელმა, თუ პირბადეს მოიხსნის, ამ შემთხვევაში თხოვენ შენობის დატოვებას ამ პირბადის უკან გაკეთებას. მაღაზიები სიტყვაზე ჩვეულებრივად შეგვეძლება, გამოქვეყნდა უკვე ამისი პროტოკოლი, რომ მაღაზიაში როგორ იქნება სიტყვაზე მოსასინჯო ოთახებში მოქცევის წესები, იგივე ტანსაცმლის მოზომვა როგორ შეგვეძლება, დამუშავდება თუ არა ეს ტანსაცმელი, რადგანაც ძალიან ბევრი ვარაუდი იყო და ამბობდნენ, რომ შესაძლებელია ტანსაცმელი აუცილებლად დაუთოვდეს, იქნება მხოლოდ ნიმუშები წარმოდგენილი, რომლის მოსინჯვად შეგვეძლება. ესე იგი, ეს უფრო მაღაზიის წარმომადგენლების ის არის ალბათ, რადგან ქუჩის მაღაზიების გახსნა იგეგმებოდა ცოტა ადრე, ეს რეგულაციები მაღაზიებს მიეცათ რაღაც გარკვეული დროით ადრე ჩვენამდე, თუმცა მე როგორც ვიცი, ესეთ მოზომვაზე ესეთი რეკომენდაცია კიდევ მიმდინარეობს მუშაობა ამ საკითხზე, ხო, სავარაუდოდ? იცით რა არის, ანუ ჩვენს შემთხვევაში, მოლების შემთხვევაში იყო აქტიური შეხვედრები, ფაქტიურად ერთობლივად ვაკეთებდით ამ რეგულაციას, მე-16-დან ერთი არეგულირებს მოლების ფუნქციონირებას და ანუ სამუშაო პროცესი თითქმის დასრულებულია, ანუ შევჯერდით ორივე მხარე ამ რეგულაციებზე, თუმცა საბოლოო ვარიანტი არ არის გამოქვეყნებული ჯერ. ადამიანების რაოდენობა როგორ უნდა გაკონტროლდეს? სიტყვაზე შეგვიძლია ნებისმიერი რაოდენობის მომხმარებელი შემოუშვათ, მაგალითად თბილისი მოლში. არა, აქ იქნება 10 კვადრატულზე ერთი ადამიანი იქნება დაშვებული. სტიკერები მაგის აღნიშნულია, ხო? ეს სტიკერები, კი, ანუ ეს დაახლოებით რო იყოს, ანუ ყველა მაღაზიას აქვს საშუალება, რომ თავის წინ მოაწყოს ეს სტიკერებით რიგი. თუმცა ეს ანუ რადგან მოძრაობს ხალხი, აქ სტიკერზე ვერ დადგება თავისთავად, თუმცა დაცვის თანამშრომლები იქნებიან, რომლებიც თუ დაინახავენ, რომ რაღაცა რაოდენობა ხალხს მიუახლოვდა ერთმანეთს,
გაშლიან მათ აუცილებლად. თბილისი მოლს აქვს სამი შემოსასვლელი, სამივე მზად არის, აღჭურვილია უკვე ყველაფრით იმისათვის, რომ მომხმარებელი მიიღოს და პარკინგზე რა ხდება თუ შეიძლება. კი ბატონო, ესე იგი ჩვენ საერთოდ გვაქვს ბევრად მეტი შემოსასვლელი ვიდრე სამია, თუმცა ამ შემთხვევაში რადგან მუშაობთ შეზღუდულ რეჟიმში, სამი შემოსასვლელი გვაქვს მოწყობილი. ეს არის ერთი, A და C ბლოკი არის თბილისი მოლის, ერთი არის A ბლოკში -1-დან შემოვალთ. C აქ იქნება შემოსასვლელი და გასასვლელი, ცალ-ცალკე ნაკადები იქნება, რომ ეს ხალხი ერთმანეთში არ აირიოს და იქნება C ბლოკში მეორე ბოლოში შემოსასვლელი -1. პარკინგზე როგორ გაკონტროლდება თუ პარკინგიდან ამოვდივართ ცენტრალურ შემოსასვლელში და აქ გავდივართ ანალოგიური, ზუსტად ანალოგიური ჩეკპოინტები, საკონტროლო პუნქტები არის მოწყობილი ყველა შემოსასვლელში. აუცილებელი კითხვა უნდა დავსვა, როდიდან გაიხსნება სავაჭრო ცენტრებიდან? ესე იგი, ეს რეგულაციები და რეკომენდაციები, რაც მოგვეცა, მას შემდეგ არის გამოყოფილი ინსპექცია, რომელიც ამას ყველაფერს შეამოწმებს და როგორც კი იქნება მზაობა, სავარაუდოდ დაგვთავენ ნებას. ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, გველოდებით, რომ რაც შეიძლება. ჩვენ სულ მოუთმენლად, მანამდე უნდა გადავინაცვლო ბატონ დიმიტრისთან, თბილისი მოლის ტექნიკურ დირექტორთან დილამ შვიდობისა. დილამ შვიდობისა. როგორც ვიცი, უკვე მოხდა სავენტილიაციო სისტემის დეზინფექცია. კიდევ რა ღონისძიებები გაატარა თბილისი მოლმა იმისათვის, რომ ყველა სტანდარტი და პირობა იყოს და ჩვენ გამოცვალეთ ფილტრები, ჩავატარეთ ვენტილაციის სადიზინფექციო სამუშაოები, ასევე გეგმავთ მოლის გენერალურად ეს ვთქვათ დასუფთავებას და დეზინფექციას, რაც სავალდებულო არის და ოპერირების პერიოდშიც 2 საათში ერთხელ მოხდება ყველა ზედაპირის დამუშავება სპეციალური ხსნარებით და მოლის დახურის შემდეგ მოხდება ისევ ყოველდღიურად დეზინფექციის ჩატარება. 2 საათში ერთხელ დალაგება სიტყვაზე ხომ არ ნიშნავს იმას, რომ მომხმარებელს არ მიიღებთ ამ გარკვეული პერიოდის განმავლობაში? არა, მომხმარებელი ჩვეულებრივად იქნება მოლში, გამოვიყენებთ ისეთ ქიმიკატებს, რომელიც არ იქნება მათთვის მავნებელი და მოლი იქნება ჩვენი მომხმარებლისთვის ყველაზე უსაფრთხო ადგილი. სიტყვაზე ვინ გააკონტროლებს? ანუ დაცვის სამსახურის მუშაობა ალბათ გაორმაგდება, რადგანაც მუდმივად უნდა გაკონტროლდეს ეს ხალხის რაოდენობა, ხო და კიდევ რამე შეზღუდვათ რო არის გარდა პირბადის ტარებისა? არა, მეტი სხვა შეზღუდვა არ არის, როგორც ჩვენი ადმინისტრაციის თანამშრომლები გააკონტროლებენ, ასევე დაცვის თანამშრომლები გააკონტროლებენ ხალხის რაოდენობას და დისტანციას. და მაღაზიებშიც ანალოგიურად გაკონტროლდება. რა თქმა უნდა. კიდევ ერთხელ დავაზუსტებ დიმიტრი თქვენთან, ანუ პროტოკოლში მკაცრად არ არის ტანსაცმლის მაღაზიების რეგულაციები გაწერილი, ხო? იქნება ეს სიტყვაზე დაუთავება, დამუშავება სხვადასხვა ხსნარით თუ ასე შემდეგ. არა, ეს არ არის გაწერილი ჯერჯერობით. ჯერჯერობით უცნობია. ძალიან დიდი მადლობა დაგემშვიდობებით, მე დავამშვიდობები ჩვენს მაყურებელსაც. იმედია რომ მოლები მალე გაიხსნება, მოკლედ ველოდებით ყველა. მე მომდევნო საათში უკვე East Point-დან შემოგვიერთდებით და გასართობ სივრცეებზე ვისაუბრებთ. მადლობა დროებით. მაიკო, East Point-ი ღია სივრცის სავაჭრო ცენტრია, ხომ არ გაჩნდა უკვე ვერსიები, რომ შეიძლება ის სწორედ პირველი იყოს, რომელიც გაიხსნება სავაჭრო ცენტრებიდან. დილამშვიდებისა ეკამერებ მივესალმები ტელეკომპანია ფორმულას მაყურებელს. სამწუხაროდ ეკა East Point-ი ვარაუდობდა თვითონ ადმინისტრაციაში ვარაუდობდნენ, რომ მათ ჰქონდათ შესაძლებლობა რომ გახსნილიყვნენ, თუმცა მიიღეს ამაზე უარი და აქ არც ერთი ტერიტორიაზე არაფერი არ არის ფაქტობრივად გახსნილი, ვისაც დამოუკიდებელი შესასვლელი აქვს, იქნება ეს ტექნიკის მაღაზიები, ტანსაცმლის მაღაზიები თუ ასე შემდეგ. ჩემთან ერთად დილიდან იმყოფება თეიკო ლომინაძე, East Point-ის მარკეტინგის დირექტორი. დილამშვიდობისა, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. თეიკო, ანუ მიუხედავად იმისა, რომ თქვენ ხართ ღია სივრცე და აქ მაღაზიების უმეტესობას აქვს დამოუკიდებელი შესასვლელი, მაინც ელოდებით ოფიციალურ დასტურს გახსნას. სამწუხაროდ ესეა, იმიტომ რომ ჩვენ გვქონდა მოლოდინი, რომ 11 მაისს შეძლებდნენ ყველა ის მაღაზიები გახსნას, რომელსაც აქვს დამოუკიდებელი შესასვლელი და ჩვენ ვხედავთ, რომ ასეთი მაღაზია ბევრია, მათ შორის ტექნიკის, ავეჯის, თუმცა სამწუხაროდ ბოლო მომენტში მივიღეთ სიტყვიერი მითითება ეკონომიკის სამინისტროდან, რომ ჩვენ არ გვქონდა ოპერირების უფლება და ჩვენს ტერიტორიაზე გაიხსნა 11 მაისს მხოლოდ დომინო სამშენებლო ჰიპერმარკეტი დომინო, რომელიც 11 მაისს შეუფერხებლად ოპერირებს, მუშაობს. რა შეეხება სხვა წესებს, რა არის პროტოკოლში გაწერილი, რომელიც რა თქმა უნდა ჯერ ბოლომდე დამტკიცებული არ არის, თუმცა რა რეგულაციების დაცვა მოგიწევთ თქვენ და მომხმარებელს? არსებობს უკვე სამუშაო დოკუმენტი, რომელსაც სავაჭრო ცენტრები
ინსპექციის სამსახურთან ერთად ინტენსიურად და ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად ინტენსიურად მუშაობდით და შეიძლება ითქვას, რომ ერთობლივად შემუშავებული დოკუმენტია. ის პოინტის შემთხვევაში ცოტა განსხვავდება ეს დოკუმენტი, რადგან ჩვენ ღია ტიპის მოლი ვარ და დახურული საერთო სივრცე გამოდის, რომ ჩვენ შემთხვევაში მხოლოდ 2 გვაქვს და აი ამ ორ სივრცესთან იქნება რაღაც სპეციალური პროტოკოლი. უნდა მოვაწყოთ რიგი, რა თქმა უნდა, დისტანციის დაცვა, შესაბამისი მანიშნებელი, დეზობარიერი აუცილებელი მოთხოვნა, თერმოსკრინინგი, დახურულ სივრცეში პირბადეები აუცილებელია, ასევე აუცილებლად უნდა ვაკონტროლოთ კვადრატულ მეტრზე ადამიანების რაოდენობა. ჩვენ ვაგრძელებთ სავაჭრო ცენტრების რეგულაციებზე საუბარს და რა თქმა უნდა სავაჭრო ობიექტების გახსნა დამოკიდებულია პანდემიის შემსუბუქებასთან დაკავშირებით, რაც უფრო მალეცავა მოკლედ კორონავირუსი და რაც უფრო კარგიებით სიტუაცია გვექნება, მით უფრო სწრაფად გაიხსნება ეს სივრცეები. თაიკო, ჩვენ ავღნიშნეთ, რომ თერმოსკრინინგი, სადეზინფექციო საშუალებები, ასევე დისტანცია არის მთავარი პირობა, ასევე პირბადის ტარება დახურულ სივრცეებში. აუცილებლად უნდა ვიკითხოთ ტანსაცმლის მაღაზიებზე რა ხდება. სიტყვაზე, როდესაც გაიხსნება სავაჭრო ცენტრი, გაიხსნება ტანსაცმლის მაღაზია. სავაჭრო ცენტრების გახსნასთან ერთად ისინი გაიხსნებიან სრულად, რაც გულისხმობ, რომ ტანსაცმლის, ფეხსაცმლის და აქსესუარების მაღაზიები ასევე გაიხსნებიან. ერთადერთი ამ დღევანდელი ინფორმაციით საუბრობთ, რომ არ გაიხსნება კინოთეატრი, ის პოინტის შემთხვევაში არ გაიხსნება ბავშვთა გასართობი ცენტრი და ბოულინგ კლუბი და ასევე შეზღუდვა არის კვების ობიექტებზე. კვების ობიექტები შეძლებენ გახსნას მაშინ, როდესაც ზოგადად ქვეყანაში მოხდება ამის დაშვება. აუცილებლად უნდა ვიკითხო რაიმე რეგულაცია თუ მიიღეთ უკვე ტანსაცმლის მაღაზიებთან დაკავშირებით, როგორ უნდა იმუშაონ გარდა დისტანციის დაცვისა და ვიცით, რომ მომსახურე პერსონალი აუცილებლად უნდა იყოს აღჭურვილი პირბადით, ფარით, ხელთათმანით. ჩვენ როგორც ის პოინტის ადმინისტრაციამ და როგორც სავაჭრო ცენტრის ადმინისტრაციამ მივიღეთ რეგულაციები, რომელიც არის უფრო ზოგადი. დეტალურად შიგნით უშუალოდ თითოეული მაღაზია როგორ განახორციელებს ოპერირებას, ეს იქნება გასახელთან მიმართებაში თუ ასე შემდეგ, სამწუხაროდ ჩვენ არ გვაქვს. თუმცა ის პოინტის შემთხვევაში ჩვენ რესით თქმაც შეგვიძლია, რომ რადგან გვაქვს უკვე პრაქტიკა და ჩვენს ტერიტორიაზე მუშაობს დომინო და ასევე მთელი პანდემიის დროს შეუფერხებლად მუშაობდა კარტური, იგივე პრინციპი გავრცელდება ყველა სხვა მაღაზიაზე. გულისხმობ, რომ ინდივიდუალურად უკვე ნებისმიერ სხვა მაღაზიას შესასვლელთან მოხდება თერმოსკრინინგი, აუცილებელი იქნება რა თქმა უნდა პირბადე, დეზობარიერი და დისტანციის დაცვა. საკარანტინო ოთახი თუ არის გამოყოფილი იმ შემთხვევაში, თუ დაუფიქსირდა ადამიანს ტემპერატურა, როგორ იქცევით ამ შემთხვევაში? ნებისმიერ ადამიანს ეზომება ტემპერატურა, ხო? წარმოვიდგინოთ პროცესი, აი ამ შესასვლელიდან მოხდება რიგის კონტროლი, ასე ვთქვათ, ინდივიდუალურად მოხდება ტემპერატურის გაზომვა. იმ შემთხვევაში თუ ადამიანს დაუფიქსირდა 37, ეს უნდა აღინიშნოს, რომ 37 და მეტი ტემპერატურით ადამიანი დახურულ სივრცეში ვერ შევა, ჩვენ უნდა გადავიყვანოთ ეს ადამიანი გვერდზე, მოხდება კიდევ ერთხელ სხვა აპარატით უკვე ტემპერატურის გაზომვა და იმ შემთხვევაში თუ ისევ აღმოჩნდა ტემპერატურა, ჩვენ უკვე ეს ადამიანი უნდა გადავიყვანოთ იზოლირებულ სივრცეში და უკვე დაუკავშირდეთ 112-ს, რომელიც გამოვიძახოთ და უკვე ისინი მოახდენენ ამ ადამიანის გადაყვანას. კიდევ ერთხელ ავღნიშნოთ, ანუ იმ შემთხვევაში, როდესაც ის პოინტი გაიხსნება, აქ გაიხსნება სრული დატვირთვით გარდა გასართობი ცენტრების. ზუსტად ესეა. და როდის არის ვარაუდი გახსნის? სამწუხაროდ თარიღი არ მაქვს, მაგრამ ძალიან ვიმედოვნებთ, რომ რადგან ზოგადად თავდაპირველად გამოცხადებული ეტაპები და გეგმა მოდიფიცირებულ იქნა და ჩვენ ვხედავთ, რომ თითოეული ეტაპის ვადაც არა 2 კვირა, არამედ ზოგ შემთხვევაში 1 კვირა იყო. ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ ნაწილობრივ მესამე ეტაპი უკვე 11 მაისიდან დაიწყო. ვიმედოვნებთ, რომ გეგმილზე უფრო ადრე მოხდება, ვიდრე ვთქვათ თავდაპირველად დაანონსებული 8 ივნისი. თუმცა აქვე მინდა ვთქვა, რომ ყველა ის რეკომენდაცია, რომელიც ამ ეტაპზე ჩვენთან მოსულია, ის თქვენ შემთხვევაში უკვე შესრულებულია და ჩვენ უბრალოდ ველოდებით მითითებას, ანუ ჩვენ ვართ სრულ მზადყოფნაში და მეტიც ერთი სული გვაქვს, როდის მივიღებთ ჩვენ მომხმარებლებს. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებთ. მე დავემშვიდობები ჩვენს მაყურებელსაც. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ სავაჭრო ცენტრებმა უკვე მიიღეს სპეციალური პროტოკოლი, რის მიხედვითაც უნდა იხელმძღვანელონ და იმუშაონ პანდემიის პერიოდში. აქვე საინტერესოა და აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ როდესაც სავაჭრო მოლები გაიხსნება, ის გაიხსნება სრული დატვირთვით გარდა გასართობი ცენტრებისა და შეზღუდვა იქნება კვების ობიექტებზეც, თუმცა ჯერ ჩვენთვის უცნობია თუ როგორ იმუშავებენ ტანსაცმლის მაღაზიები და ამის შესახებ ადმინისტრაციაშიც არ აქვთ ინფორმაცია. მე გემშვიდობებით, ბედნიერ დღეს გისურვებთ და იმედია, ხვალ უფრო ნაკლები დაავადებული გვეყოლება. იმედია, მაიკო, დიდი მადლობა ჩართვისთვის, დაგემშვიდობებით, პოზიტიურ დღეს გისურვებთ.